პირველ რიგში ხომ ჩვენ გავიცანით ერთმანეთი და იყო ძალიან სასიამოვნო და მეორე რაც მთავარია, ეხლა თქვენც ხო რაღაც ოცნება გქონდათ და აი მიხარია რომ თქვენი ოცნება ასრულდა. მიხარია რომ გამოცდილება რომელიც შეიძინეთ იგივე ჩემს კოლეგა რიელტორთან, მე კრისტინას ძალიან დიდი ხანია ვიცნობ. რაც შეეხება უძრავ ქონებას ხშირად გვაქვს შეხება და დავკონკრეტდით რომ აი ეს ზუსტად თქვენ რაც გინდოდათ, მითხრა რომ მე დავეხმარები, მე ვიცი რა უნდა გავაკეთო, ეგრე მითხრა. გამარჯობათ, გილოცავთ დამდეგ 2025 წელს. მინდა გაგიზიაროთ ჩემი სიხარული. გადავწყვიტე ბენის შეძენა ნიუ-იორკში. ამასთან დაკავშირებით დავუკავშირდი მგალასათვის ნაცნობ პიროვნებას გიზო უჯარმელს, რომელმაც შემახვედრა აგენტ ქრისტინას, რომელიც ძალიან კარგი პიროვნება აღმოჩნდა და ბევრი ბინის ნახვის შემდეგ ქრისტინამ მანახა ისეთი ბინა ისეთ ლოკაციაზე, ზუსტად როგორიც მე მინდოდა. მადლობა ქრისტინას და გიზო უჯარმელს ჩემი ოჯახის დიდი ბედნიერებისათვის. დავუკავშირდით გიზოს, რომელიც უყურადღებოდ არ დაგტოვებთ.